პატარა მაგისტრალზე გაშენებული დაბა აგარა და იქ ცხოვრობენ ბავშვები, რომლებსაც ძალიან უნდათ, რომ ღირსეული და ნათელი მომავალი ქონდეთ. ხუთი სხვადასხვა სოფლის სკოლიდან ჩამოდიან ბავშვები. ბევრს დებენ თვითონაც ოჯახებიც ამ ტრანსპორტირებაში, ამ გზაში, რომ კვირაში ორჯერ მოიყვანონ ბავშვები და რეალური პროგრესის გზაზე დააყენონ. ოჯახებიდანაც რამდენადაც ვიცი, ზოგჯერ 2-3 ბავშვი მოდის, ხო, ერთად. განსხვავებული შესაძლებლობის მოსწავლეებიც ყავს. მყავს მოსწავლეები, რომელსაც მოტორულ ფუნქციებთან აქვს პრობლემა, ცოტა აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვი ყავს ასეთი მოსწავლე. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მათ და ვაგრძნობინოთ, რომ მათი განათლების გზაზე მარტო არ არიან. არ იფიქრონ, რომ არ შეუძლიათ მეტის გაკეთება. და არასოდეს არ უნდა ვიფიქროთ, რომ რაღაც ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენი წვლილი შეტანა, რომ რაღაც უმნიშვნელოა იქ. პირველ ივნისთან დაკავშირებით მშენიერი იქნებოდა და უდიდესი მოტივაცია შეგვექმნა თითოეული მოსწავლესთვის სასაჩუქრო კომპლექტი. ხარი დაუჭიროთ სკოლას, განათლებას და თემურის ინიციატივას.